Seres watashi tomiyakas Ushene mamakishes Trosas uraruveri Chipshimi tkasuri Ne არ არის ახალ. ფენტი ბარდერა ხარ. მე მე ფენტი ბარდერა ხარ. კი ბატონო, ორასი კაცი. თუ აქვს რაიმე ფაქტი შეიძლება. ორი ფანეს იმე. იმუნეჩი თამა. ემიტრაფი ნიუ. რომ ყავდა, სამწკალ დღეს. ეხა ეს ჯობია, ვიდრე გარეთ როვიყო. რა იგი? გარეთ გავდივარ. პარკში, გადა, პარკში ვერ ვერ რა. არა, აქ ვერ, ეხა დავდები აქ. ეხლა შენაა დაძდები, ვერ დაძდები. დახუთულობა არის, ხო? აი, უჟას, უჟას, ციხე უჟას. ციხე უჟას. ეს რამე გამაგრილებელი საშუალებას ვენტილატორი გაქვს, მაგრამ იმას ვუთები. ვენტილატორი არის, ვო, მეტი არაფერი არ არის. ეს ვენტილატორი თქვენ მოიტანეთ? აა, მეზობლის არის ეგ, ხო? და თქვა თმინე სახელმწიფო სამამისაც არა საქმეს. არაფერი, არაფერი. კაროში ცხელა ხოლმე თქვა. აბა რა, რას ლაპარაკობ? გარეთ როცა არის 40 გრადუსი, იქ არის 60 გრადუსი. აბა რა, შულავ. უფრო წნევა ხალს მომატებული, უფრო არის ცხრიდან სისხლი წასკდა ხალ. ერთი მაცივარი რო იყოს რაღაცა, უფრო კარგი არის, რომ ძალავნებრად იქ შეინახავს საჭმას. და როგორ უმკავლებით ამ სიცხეს? უმკლადები ძალიძალად. აკავა გაწურვა ლოფში და საუკას ხელი მაგობრისა. ин оли кати вор инструментმა დარტყმული მარჯვენა მხარე მაგ დარტყმული ან მთელ დღეს ძირითადად დატარებ კარავში ხო თუ კი ამბაცა წავინე გათუ 6:00-დან მე რამე გამიშოთ ვერ დავდივარ და გაგრევების საშუალება ამი გააქვს ბატონო ვენტილატორი რაღაც ასეთი ო ვენტილატორი მეტია ფეგბაკლიო чем თავდე ბილიათზე თამაშობ ფეგბურთსაც თავს ვინ ვირთხებია მხენიები უშინა იმ გოგოს უკმინა ამეცად მიკმინა ვირთხო როგორ მოვლდებით სიცხეზე? მე გაჭიროებით. ისედაც ნერვოზი ვარ, აა ის რო გავნერვიულდეს, ვერ უძლებ სიცხეს, მუშინებს გავედი, წრევა დაბალი და წამალი დამალევინა, გული მიღონდებოდა ისე, აი ეხლაც გულის ღონება მეწება ხოლმე. იქით ბავშვები მყავს წაყვანილი ჩაბარებული, რადგან სახლი არ მაქვს, ორი პატარა ბავშვი. რაღაცას ვიგებ. რობით არის აქ. როგორ გამოწურა, არ ვიცი, აქ საწამლავი ეყარა ერთხეს. ეთყობა შეჭამა, ხო და გაბრუებული იყო. აქედან გამოწურა ეს გაბრუებული, გამწარებული ვითხა, ეთყობა დამეჯახა ფეხზე და იმანი ფიქრა ალბათ მკლავსო. ხო და მეცადა რომ იჭრიდა თვითონ ვითხა, მაშინ გავიგე მე ის ნაკმენი. და იმაში გამიშვის. ვაჟაფშაველაც მჰმ. ეს თქვენ მეტი ხართ? კი, მე თვითონ ვიყავ, მანქანა არ აქვსო და მე თვითონ ვეძებეთელი ტრანზიტზე და ძილებთ ამ სიცხეში და სასწრაფო რომ გამოგეწეხები და არ მოვიდა. არა, ყავს, გაფიჭებული არისო, მანქანა 10 დღე არ იქნებოდა.